აკადემიური სივრცე პოლიტიკაზე მაღლა დგას, ამბობს ბიძინა ივანიშვილის უნივერსიტეტის რექტორი ალექსანდრე თევზაძე. ის ჟურნალისტებმა ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტთან ჩაწერეს. არის ეს მხოლოდ პოლიტიკა თუ ქვეყნის სტრატეგიული არჩევანის საკითხი? კითხვაზე თევზაძე პასუხობს, რომ ჩვენი ქვეყნის მომავალი არის ევროპაში. ჩვენ სტუდენტებთან ვისაუბრეთ, ჩვენ ვიცავთ სტუდენტების საგანმანათლებლო უფლებას, რომელიც ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია. დავაკეთებთ ყველაფერს, რომ ამ ახალგაზრდებმა წარმატებით ჩააბარონ გამოცდები. აკადემიური სივრცე ყოველთვის პოლიტიკაზე უფრო ზევით უნდა იდგეს. ყველა სტუდენტი, რომელიც რაღაცნაირად დაზიანდა, ჩვენ შევეცდებით, რომ ფაქტობრივად ვფიქრობთ, რომ ეს პოლიტიკა არის. ეხა ეს პოსტპოლიტიკა, ეს პროტესტი თქვენი აზრით და მეტია. პროტესტი პოლიტიკურია თუ არა, მაგას მეკითხები? ანუ მხოლოდ პოლიტიკა ეს ამას მეკითხები. სხვა რა შეიძლება იყოს? საუბარი არა. არჩევანზე რასთან დაკავშირებით? ქვეყნის კურსის. ჩვენი ქვეყნის მომავალი არის ევროპაში, ეს ჩემი ღმერთი.